მშვიდობა თქვენ და აი ამოვედი შქმერში. აბა, მოიცადე დაგათვალიერებინოთ. აჰა. შქმერში ვარ ეხლა. ვიწყებთ ამ მცენარის ძებნას და აგერა ვართ, ნახე რა როგორია დედა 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 დედა. რა ვარი ჰაერია რო იცოდეთ როგორი ჰაერი. ზური ზემოთ ხო არ ავიდეთ უფრო? აქ არ არის ხო? ზემოთ ავიდეთ მაშინ. ვერაფრით ვერ ვიშოვეთ რა მოკლედ რა. ა? რა ქვია? ბიჭო მოლეულია უკვე ჯადვარი და ეგ იქ ეხლა ჩორდიში ვნახეთ ერთი ის ვნახეთ ჩორდიში და იქ ველოდებიან მაგრამ აქ უნდა იყოს რა. გაზაფხულზე ვარ. აქ უნდა იყოს რა ცოტა დავაგვიანებთ მაგრამ არ არსებობს რო არ იყოს. აი განახებ ეხლა მე გადაღებული მაქვს სურათი და. მოდი ზურას დროს ვკარგავთ ავიდეთ ზემოთ და აი მანქანაში ანახე დათუნიკას. საიდან ჩამოიტანა თივა? ე ზურა ელაპარაკება, ესე ვერაფრით ვერ ვნახეთ ეს მცენარე. დავაგვიანეთ ცოტა, მაგრამ მაინც ავალთ ეხლა. ესე იგი ამ სამ დღეში ხალხო, მთელი რაჭა შემოვიარე რა. მთელი რაჭა შემოვიარე, სად არ ვიყავი. მოკლედ ეს მანქანა ლეგენდაა, გაუმარჯოს. დედა რა ხე რა რა ვარ დატვირთული მიდის. რაო ზურა? არა წააგავ და ეგ არა. მოდი ავიდეთ უფრო ზემოთ. ეგ არ არის წააგავ. უფრო ზემოთ შეიკარე ეგ ისა თორე წრიპინებს. უსაშველოდ. მოკლედ წავედით. აი ჩემო ძვირფასებო, ნელ-ნელა ავდივარ ეხლა. შქმერის მთა გადმოვიარე. აი მთაზე, აი ელაპარაკი, აი. მოწყობილი მთა, ეგ არის. ეგ არის, ეგ მსხარი ხო. საწყალს ცხენი მოუკვდა და უნაგივსას თან ათრევდა. ხო. აი იქით მოდი აბა. აბა საი. ვერ დაიშვი იქ რა შეიძლება. ე. აჰა, აი ეს არის შქმერის მთა. так. აი ბიჭო, რამდენი ყვავილებია ზურიკუნა ეგ ხედავ? ხო და იქნება ერთი ორი. ხო და ეგ მივიდეთ იქ, ყვავილებთან მივიდეთ. ჩორთში აქაც თუ ვნახეთ და შე რა საცდელად მეტი არც მინდა და მერე გაისად. так. ოხ ჯემ არ შეიძლება. ერთი წამით იწერება ყველაფერი, არაფერი ცუდი თქვათ. არ შე თავი არ მამჭრათ. ცუდი რატო უნდა? თავი არ მამჭრათ. არ გამასუნელოთ ბოშო. ო დედა დედა ქალაქში კიდე ჩვენ იმან შევით. აი იქ თო ნახავ ეხლა ამა. გამარჯობა. რა მინდა შეგეკითხოთ, ჯადვარისთვის ხო არ მოგიკრავთ თვალი, ჯადვარისთვის. მცენარე. მცენარე, ჯადვარი. არა, დაიყვავილა რა. აი ეღორე ნამდენი ყვავილებია. ის თხაწართხალა. ის ჩვერასაც ვეძებდით და აქ ყოფილა. არა, ის წყალნაწერი. კი, მაგრამ მეც ხო წალკაში იყავი ამის გულის. წალკაში ვიყავი ამის. ხო და აბა აგერ რაჭაში ყოფილა და. აჰა. არა, ეს არ ჯობია წალკისას? წალკისაც ეს ჯობია, რა თქმა უნდა. აქ ესე იგი წყალნაწყენს, თხაწართხალას და მაგას ერთად შევაგროვებთ. აწი წამოვალთ რაჭაში და რაჭაში იმას ვიზამთ. ხო. აჰა. რა რა კიდევ ვდივარ ტანკივით. რა ვარი ბიჭუნა მყავს? მაგარი, მაგარი ბიჭი, მაგარი. აჰა. რა ვარი პატივი გვცა. მაგარი. აჰა, ეხლა ზურიკუნა. აქ გაჩერდი შეჩრდილში. თუ გინდა ვაფშე სუზევით ავალ. არ გინდა, არა, ჩრდილში გაჩერდი აი და არის გზა. ხო რა ვალ კაცო, რა პრობლემა არის? მაშინ და იქიდან დავუყვეთ. ხო, აი სად ავდივარ ჩემო ძვირფასებო და ესე ვარ პირდაპირ ასული ბავშვობაში ამ მთაზე. აი სად მივდივარ რო იცოდეთ? სად მივდივარ? და რა სიმაღლეზე ავდივარ? და თუ დავრჩით აქ და დათვმა შეგჭამა. დათვება შეგჭამეს.. ერთი წამით ძმაო. მოიცა არ გამოდის ჩალხეში ტელეფონი და ეს გავთი. აჰა, მანქანიდან იმიტომ ვიღებ, ძვირფასებო მზე მერე ცუდად იმას იზავს. სადა ვარ დაკიდებული რო იცოდეთ. ესე ვეცდები გადმოვიდე ახლა. აჰა. ასე. ცადე ამოვწიოთ ხელის მუხრუჭი და გადმოვიდით. ესე აი ასე ვწვალობთ და ვჯახილობთ მე და ზურა რო ეს მცენარეები აი ეს მალამოები ჩემო ძვირფასებო რასაც თქვენ აი შქმერს გადმოვყურებთ თავზე. თვითონ მალამოს შექმნა რავი გვიჯნება იმხელა ფსიქოლოგიური რო იტყვიან და ფიზიკური შრომა აი სად ვარ? დავაგვიანეთ რა ერთი კვირით რა. რო იტყვიან ერთი კვირით დავაგვიანეთ რა. მაგრამ უნდა იცოდეთ რამხელა შრომაა ჩადებული. რამხელა შრომაა ჩადებული. ზურა მე მგონი ვნახე ბიჭო. მოიცადეთ მეგობრებო ერთ წამით..